გამარჯობათ, ჩემო პოლიტგანათლებულო მეგობრებო. დღეს რაზე ვსაუბრობთ? ტრამპის გატრამპებული არ გაიშვას. ანუ რა მინდა ვთქვა. გახსოვთ პირველ დღეს ინაუგურაციის შემდეგ რო დაждდა და რაღაც ქაღალდებს მოაწერა ხელი, ის აკრძალა, ეს აკრძალა, ის იმას ქნა, ეს ამას ქნა. 90%-იც კი ვერ აღასრულა იმ ხელმოწერელებიდან, იმიტომ რომ ამერიკაში არსებობს კონგრესი, ამერიკაში არსებობს სასამართლო, ამერიკაში არსებობს ბევრი ინსტიტუტი, რომელიც არის ბარიერი, რომლის გადალახვა გინგილა პრეზიდენტს არ შეუძლია. ამერიკაში არის კიდევ ამერიკელი ხალხი, რომელიც საუკუნეები ცხოვრობდნენ იმ სულით, რა სულიც აქვს ამერიკას და იმას ვერავინ ვერ შეცვლის, ვერავინ ვერ გააუაჭრუკანებს ამერიკას. ხო და რა მინდა ვთქვა რა, რომ ვერც დახმარება შეუწყვეტს უკრაინას. ვერც რუსეთის მხარეზე გადავა და საერთოდ ვერაფერს ვერ გააკეთებს. აგერ ხართ თქვენ, აგერ ვარ მე და ეგ ეგერზის კოჯოია.